მოგესალმებით მეგობრებო, მე კოტე თოდუა ვარ. დღეს ვისაუბრებთ სიბრაზეზე და რა ხდება სიბრაზის დროს ჩვენში და რა შედეგები მოაქვს სიბრაზეს და რა შეიძლება შეიცვალოს. ყველას ქონიათ ალბათ მომენტი, როცა შეიძლება ვიღაცამ უსამართლოდ ან თუნდაც სამართლიანად გიბრაზდებათ, შეიძლება ვიღაცამ გზაცუდად გადაგიჭრათ, მიდიხართ გზაზე და ასე, ან ვიღაცა დაგეჯახათ, ქვედა მოსიარულე მხარი გაკრათ, ან ვიღაცამ უხეშად მოგმართათ და ასე შემდეგ. ანუ ეს ყველაფერი სტრესის ფორმას იძენს და გვიჩნდება აგრესია. ეს აგრესია ზოგჯერ იმდენად ძლიერია, რომ შეიძლება დაუფიქრებელი ქცევა მოყვეს ჩვენი მხრიდან, მეორე მხრიდანაც. და თუ გიფიქრიათ იმაზე, რა შეიძლებოდა, რომ ცოტა დაფიქრებულიყო ადამიანი, ალბათ რამდენი კონფლიქტი არიდება მოხერხდებოდა, რამდენი უბედური შემთხვევის არიდება მოხერხდებოდა, რომ აი გაბრაზებული როცა ადამიანი ცოტა ხანი დაფიქრდეს და არაფერი მოიმოქმედოს, ან არაფერი ჩაიდინოს. და უბრალოდ აი გაბრაზებული ქმედების საპასხო რა არის, რომ ან შენც უყირო, ან შენც გაუბრაზდე, ან დაარტყა, ან რაღაც ესეთი, ხო? აი მაგის საპირისპირო რომ გააკეთო, მაგ დროს რა მოხდება? მაგის საპირისპირო არის მაგალითად, რომ აი ვიღაცა ჩხუბით გელაპარაკება და შენ კიდე აი მშვიდად და სიყვარულით რომ დაუწყო ლაპარაკი. ვიღაცა მაგალითად აგრესიით არის და შენ სიმშვიდით უპასუხო. რა იქნება ესეთ დროს? რა მოხდება? ვინ გაიმარჯვებს? იქნება შემთხვევები, ანუ რასაც ვამბობ ჩემი აზრია და რაღაცეები რა თქმა უნდა მაქვს წაკითხული ამ თემაზე, მაგრამ რო თქვა, რომ ანუ სრული ინფორმაცია მაქვს ამ საკითხზე არ არის ესე, მაგრამ რასაც ვფიქრობ იმას ვამბობ ამ შემთხვევაში, იქნება შემთხვევები, რომ მაინც უდად დასრულდება ეს საკითხი, იმიტომ რომ ადამიანები ვართ მაინც და შეიძლება ანუ შენ კარგად დაელაპარაკო, მაგრამ მისი აგრესია იმდენად დიდი იყოს, რომ შენ თბილ საუბარს ან შენს გაგებას ვერ შეხვდეს ის ადამიანი ადეკვატურად. ეს შეიძლება მოხდეს. მაგრამ მეორე ვარიანტი ის არის, რომ როცა ადამიანთან იწყებ ომს, ან უპირისპირდები, ყველა შემთხვევაში ორივე წაგებული ხართ. ანუ მაშინაც კი, როცა რომელიმე იმარჯვებს, ორივე წაგებული ხართ, იმიტომ რომ ეს ნერვულ სისტემაზე, ორივეს ნერვულ სისტემაზე აღიქმება ძალიან უარყოფითად და ცუდად, ორივეს დღე ფუჭდება ამით, ორივე მხარე ბრაზდება და ორგანიზმი, როცა ადამიანი ბრაზობს, სტრეს რეაქციაშია, ანუ fight or flight reaction რაც არის, რაც ნიშნავს, რომ ანუ მთელი ორგანიზმი გადაეწყობა ბრძოლისთვის, საბრძოლველად. ამ დროს ყველაფერი, რაც ჰუმანიზმს უკავშირდება, შემოქმედებითობას უკავშირდება, ჯანმრთელობას უკავშირდება, ყველაფერი ითიშება და მთელი ენერგია კონცენტრირდება კუნთებზე, გულზე და სტრეს რეაქციაში მუშაობს ორგანიზმი, ანუ როგორც ავარიულად რო ვთქვათ მუშაობს. ეს ავარიული მუშაობა, ანუ თუ ერთხელ ხდება მაგალითად მომენტალურად დღის განმავლობაში, ხო, შეიძლება კარგიც იყოს, ანუ შეიძლება კი არა, კარგიც არის, იმიტომ რომ რაღაც კუთხით სტრესი უნდა მიიღოს ადამიანმა დღის განმავლობაში. მაგრამ საქმე იმაშია, რომ ჩვენ გამუდმებულ სტრესში გვიწევს ხოლმე ყოფნა, იმიტომ რომ სულ ვიღაცა ნერვებს გვიშლის, სულ რაღაცით უკმაყოფილო ვართ, სულ რაღაცა ხდება, სულ რაღაცაზე ნერვიულობ და სანერვიულო არ გველევა. და ეხა წარმოიდგინეთ, რომ ეს ავარიული მუშაობა, რასაც ორგანიზმი აკეთებს, რომ გაგრძელდეს დღეების განმავლობაში, კვირების განმავლობაში, ამ ავარიულ რეჟიმში
მუშაობისას უკვე ირღვევა ჯანსაღი მეტაბოლიზმი. საუბარი არა იმაზე, რომ ვიღაცები მერე იმპულსურად იწყებენ ჭამას და სუქდებიან და ვიღაცები კიდე მოწევას უმატებენ ან დალევას და ასე შემდეგ. ანუ ქცევით დარღვევებს ამ შემთხვევაში აღარ გულისხმობ, ეს თავისთავად არის პრობლემა. მეორე მხარე ის არის, რომ მეტაბოლიზმი გადაეწყობა უკვე ანუ სტრესზე მუშაობით და ადამიანის ორგანიზმი მარტივად რომ ვთქვათ, ინგრევა შიგნიდან ნელ-ნელა. აი რა ვქნათ ეს სიტუაციაში, როგორ მოიქცეთ, რა არის გამოსავალი ესეთ დროს? ანუ რეალურად ყველა ნერვებს გვიშლის, შეიძლება გარემო არ არის ისეთი როგორც გვინდა რომ იყოს, ამინდებიც არ არის ისეთი როგორც გვინდა რომ იყოს და ასე შემდეგ. რა არის გამოსავალი ამ დროს და რა უშველოთ ჩვენ თავს? მოკლედ ერთი მაგალითად პასუხი რაც წამიკითხია და ვეთანხმები არის ის, რომ ყველაზე კარგი არის ამ დროს ეცადო რომ სიმშვიდე მოიპოვო. ანუ სათქმელად აგვილია ხო, გასაკეთებლად ძნელი და როგორ, ანუ ყველაზე მარტივი ტექნიკა რასაც გვეუბნებიან არის, რომ აი როცა ძალიან გაბრაზებული ხარ, მაგ დროს ღრმად ჩაისუნთქე 30 ჯერ, ანუ ცხვირი ჩაისუნთქე ღრმად მაქსიმალურად და ამოისუნთქე მერე პირით, ისე რომ ანუ მუცელსაც დაატანო ძალა, ანუ შეწიო მუცელი, ისე რომ ფილტვებს დიაფრაგმა მიაწეს, ფილტვები დაიცალოს ბოლომდე, ჰაერი ბოლომდე გამოვიდეს და ასე გააკეთეთ 30 ჯერ. და მეცნიერები ამბობენ, რომ ეს ჩვენი სტრესის, ორგანიზმის სტრესის დონეს მნიშვნელოვნად შეამცირებს. რატო? იმიტომ რომ ამ დროს პარასიმპათიკური ნერვული სისტემა აქტივდება. პარასიმპათიკური ნერვული სისტემა პასუხისგებელია, ესე რომ ვთქვათ, მოძუნებაზე, სიმშვიდეზე. აი მარტივად რომ ვთქვათ, ადამიანს როცა ეფერებიან, პარასიმპათიკური ნერვული სისტემა აქტივდება. როცა ეხუტებიან, პარასიმპათიკური ნერვული სისტემა აქტივდება, კოცნისასაც და ასე შემდეგ. ხოლო სტრესისას აქტივდება სიმპათიკური, ანუ სიმპათიკური და პარასიმპათიკური სისტემა ერთმანეთს ებრძვიან მუდმივად. და სიმპათიკური არის აი ეს სტრეს რეაქცია, რაც თქვით, გაბრაზება, ჩხუბი, ორგანიზმის ავარიულ მდგომარეობაში მოყვანა. აი ამ ყველაფერზე პასუხისგებელია სიმპათიკური ნერვული სისტემა. პარასიმპათიკური ნერვული სისტემა მოდუნება, დამშვიდება, სტრესისგან გათავისუფლება, დასვენება ამასაკეთებს. შესაბამისად, ყველაზე მარტივი რაც შეიძლება გავაკეთოთ, ეს არის ღრმა სუნთქვა. ღრმა სუნთქვა ანუ ცდომილ ნერვზე მოქმედებს, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე დიდი ნერვია პარასიმპათიკურ სისტემაში და აქტივებს პარასიმპათიკურ სისტემას. შესაბამისად ხდებით უფრო მშვიდები, უფრო მაღალი მიმღებლობის, უფრო ამტანები და უფრო ძლიერები. და კიდე ერთი რაღაცაა, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, ორი რაღაცა უფრო სწორად, როცა გარემოდან მოდის სტიმული, ანუ გარემოდან სტიმული არის ყველაფერი. სტიმულია ისიც, რომ მე რო უყურებ და კედელს ხედავ, სტიმულია. რა ხდება? ანუ ფოტონები, რომელიც აირეკლება კედლიდან მოდის, მე ვხედავ ამ ფოტონებს და ხედავ რას ნიშნავს, ანუ ბადურაზე მოხდება ეს ფოტონები და ბადურაზე რეცეპტორები აღქვან ამ სინათლეს, რომელიც კედლიდან მოდის და ვხედავ კედელს. მანდე ეს ინფორმაცია გადამუშავდება ტვინში, რა თქმა უნდა. იგივეა სმენაზე, ოღონდ აქ სმენის აპარატზე საუბარი, იგივეა ხელით შემხებლობის რეცეპტორებზე და ასე შემდეგ. ანუ ყველაფერი გარედან მოსული არის სტიმული, იგივე გარედან მიღებული ინფორმაცია წაკითხული იქნება, მოსმენილი იქნება თუ დანახული იქნება, არის ინფორმაცია და
ამ ინფორმაციას ჩვენი ტვინი გადაამუშავებს და მე გასცემ საპასხო რეაქციას. ხო? ანუ რეაქტიული მოქმედებაა ესო, ანუ ვიღებთ ინფორმაციას და ამ ინფორმაციის საპასხოდ ვცემთ რეაქციას, ხო? რაშია საქმე? გვაქვს ორი პაუზა. ერთი პაუზა არის ტვინში ინფორმაციას რომ მიიღებს. ანუ ინფორმაციას რომ მიიღებს ტვინი სანამ არჩევს რა უპასუხოს. აქ არის პაუზა და მეორე პაუზა არის არჩევიდან ქმედებამდე. ანუ მაშინ რაც არჩევს, იქიდან ქმედებამდე ეს არის მილი წამები, რა თქმა უნდა, მაგრამ ეს პაუზები არსებობს და ეს პაუზები არის შანსი რეალურად იმის, რომ შეცვალა შენ გააწყვეტლება დადებითისკენ ყოველთვის. არის შანსი, რომ არა ვთქვათ, გაბრაზებით უპასუხო იმას, რაც ისეთი ხდება, რაც არ მოგწონს, არამედ სიმშვიდით და არ მისცე უბრალოდ უფლება, რომ დაგინგრიონ შენი ჰარმონია, რაც შენ თავთან გაქვს. და რაც ეცადე, რომ გქონოდა. იმიტომ რომ ჩვენ ვცდილობთ ხოლმე, რომ ჩვენ თავთან კარგად ვიყოთ. და მახსენდება ხოლმე, ანუ არ დავასახელებ იმ ადამიანს, ვინაიდან მისი თანხმობა არ მაქვს, მაგრამ არ აქვს მნიშვნელობა ვინ არის, ანუ ჩემი თანამშრომელი იყო ერთ დროს და ძალიან ვაფასებ მაგ ადამიანს, რომელმაც ანუ რომელსაც ჰქონდა უსაზღვრო დიდი მოთმინების უნარი, ოღონდ მოთმინების ისეთი კი არა, რომ ანუ თავში ურტყანდა ამან არაფერი არ ქნას, ესეთი არა, ანუ მოусმენდა ადამიანს, მოითმენდა, გადაანალიზებდა ამ ყველაფერს და ისე საჭირო დროს, საჭირო ადგილას ისე აუხსნიდა ამ ყველაფერს ადამიანს და შეუტრიალებდა, რომ თითქმის ყოველთვის თვითონ რჩევა მოგებული. შესაბამისად, ანუ ძალიან უნიკალური თვისებაა, მე ვფიქრობ ეს, ის რომ რაღაც პონჩი ბუფერის როლი ითამაშო, ანუ შეძლო რომ აი ეს ინფორმაცია ნეგატიური, რომელიც შემოდის გარედან, შეისრუტო ისე, რომ საპასუხო რეაქცია უარყოფითი არ გასცე და გადახარშო ეს ყველაფერი, მოახდინო ისეთი ფორმულირება, რომ ამ ადამიანისთვის ადვილად მისატანი და გასაგები იყოს და აი ამ ფორმულირებით მიაწოდო ამ ადამიანს. ძალიან მაგარი თვისებაა ჩემი აზრით ეს და აი ძალიან დიდი პატივისცემა, რაც ეს შევამჩნია ამ ადამიანს, ძალიან დიდი პატივისცემა მქონდა და მაქვს მის მიმართ, რომ შეუძლია რომ ეს გააკეთოს. და კიდე ერთი, რომ არავის მისცეთ უფლება გაგიფუჭოთ დღე. ყოველი დღე არის ახალი შანსი და ყოველი დღე არის ახალი სიცოცხლე. მილიონი ცუდი და ნეგატიური ინფორმაცია, ანუ ვიღაცას მე არ ვევასები, ვიღაცას რაღაცა არ ევასება და არ აქვს მნიშვნელობა, მაგიტო უარყოფის გეუბნება, ანუ უარყოფითაც შემოგხედავს, ან რაღაცა, ან რაღაცა. მილიონი ცუდი, უფრო ცუდი ამბებიც ხდება, მაგალითად უკრაინის თვითმფრინავი რომ ჩამოაგდეს, ჩემთვის ეს ბევრად ცუდი ამბავია, ვიდრე ის, რომ ვთქვათ, ვიღაცას მე არ მოწონვარ და რაღაცებს ჯიჯღინებს, ხო? ანუ ეს უფრო უმნიშვნელოა და ის უფრო ძიმია, რომ ვიღაცები დაიღუპნენ, უდანაშაულო ადამიანები, ხო? ანუ ეს მილიონი ძალიან ცუდი ინფორმაცია მოდის ყოველდღე ჩვენთან, მაგრამ ჩვენ არ მივცეთ უფლება, რომ გაგვიფუჭოს ჩვენი დღე. თუ გამოუსწორებელი რამე არ ხდება ჩვენ თავს, გამოუსწორებელი არის საყვარელი ადამიანის სიკვდილი, საყვარელი ადამიანის დაკარგვა და ასეთ რაღაცები, ან საკუთარი თავის დაკარგვა და საკუთარი სიცოცხლის დაკარგვა, ხო? ანუ ესენი გამოუსწორებელია და რაც გამოსწორებადია, აი მაგათ არ უნდა მივცეთ უფლება, რომ დღე გაგვიფუჭონ, რაც არ უნდა იყოს. არაფერი არ ღირს ჩვენი ერთი დღის გაფუჭებათ, ესე მგონია. ყველაზე მთავარია, რომ ჩვენ თავი ვიგრძნოთ მშვიდად, კარგად და ჰარმონიაში ჩვენ თავთან. ეს არის მთავარი და არავის და არაფერს არ მიცეთ უფლება, რომ დღე გაგვიფუჭოს. მადლობა, რომ მისმენთ. მადლობა, რომ გაინტერესებთ. თუ მოგწონთ, არხი გთხოვთ, რომ გამოწეროთ. ანუ დიდი არაფერია, ვიცი, არც გამოწერა არაფერს ნიშნავს და არც არ გამოწერა. მაგრამ სასიამოვნოა და
როცა გვაქვს საშუალება, რომ რაღაცა დადებით გავაკეთოთ, გავაკეთოთ. მით უმეტეს სტიმულს მომცემს და თქვენთვისაც კაი იქნება, იმიტომ რომ თუ ეს ვიდეო მოგეწონათ და თქვით, რომ საინტერესოა, სხვა საინტერესო ვიდეოსაც შემოგთავაზებთ. მადლობა, რომ მისმენდით. დროებით გემშვიდობებით.